გამთენიისას ნაციონალურ საკალათბურთო ლიგაში მორიგი მატჩები გაიმართა. ძალიან დაძაბული და საინტერესო მატჩი შედგა ბრუკლინში, სადაც ადგილობრივმა ნეთსმა საუკეთესო ფორმაში მყოფი კლიპერსი მიიღო. მატჩის ძირითადი დრო ფრედ 107-7 დასრულდა, ოვერტაიმში კი გამარჯვება მასპინძლებს დარჩათ, რომლებმაც თავიანთი მეტოქე 127-122 დაამარცხეს. Матчის საუკეთესო მოთამაშე შონ კილპატრიკი დასახელდა, რომელმაც მატჩში 18 ქულისა და 14 მოხსნის მოგროვება შეძლო. აღსანიშნავია ვეტერანი გამთამაშებლის კრის პოლის შედეგიც, რომელმაც შეხვედრაში 26 ქულა 13 შედეგიანი გადაცემა და 10 მოხსნა მოაკროვა. Მოულოდნელი მარცხი იწვნია აღმოსავლეთ კონფერენციის უპირობო ფავორიტმა კლივლენდ კავალიერსმა. ლებრონ ჯეიმსის კავალიერსი მილოუკის ესტუმრა და საკმაოდ დიდი სხვაობით 118-101 დამარცხდა. მატჩის საუკეთესო შედეგი ჯიანის ანტეტოკუნმპომ დააფიქსირა, რომელმაც 34 ქულა 5 შედეგიანი გადაცემა და 12 მოხსნა მოაგროვა. კლივლენდის მხრიდან საუკეთესო ლებრონ ჯეიმსი იყო, რომელმაც 22 ქულის 4 პასისა და 4 მოხსნის მოგროვება შეძლო.